გამარჯობა, გამარჯობა მეგობრებო. როგორ ხართ? თავიდან გვიწევს ამ ეპიზოდის დადება. გუშინ მაგარი შემოტევა გქონდა არხი საფრთხეში რო არ ჩავაგდოთ, ამიტომ თავიდან ვდებთ ვიდეოს ნაკლები გინებით და მეტი წეულით. ვინც ჩემი და ჩემი მეგობრების მიმართ ვინზურ კამპანიაში ხართ ჩართული, დაე თქვენი ცხოვრების საუკეთესო წლები ნიჟნი ტაგილში გაგეტარებინოთ. ახლა საქმე. აბსოლუტურად ყველა კომენტარი წავიკითხე ჩვენს 10K special ვიდეოზე და ძალიან დიდი მადლობა ასეთი გამოხმაურებისთვის. მიხარია რომ მოგეწონათ და უკვე დავიწყე მუშაობა რომ რეგულარულად გაკეთდეს ანალიტიკური ვიდეოები. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ამიტომ გამოიწერეთ უჯარიმოდ და ლაიქეთ ეს ვიდეო, ჩართეთ ზარისღილაკი და კიდევ ბევრი კარგი რაღაც მოხდება. 10000 გამომწერზე რა ვიკისრეთ და 20000 რას ვიზამთ. დავიწყოთ ქართული ფეხბურთით. გიორგი მიქაუტაძე გაგიჟდა. მეცი უკვე ლიგა 2-ში უნდა იყოს გავარდნილი, მაგრამ მიქაუტაძეს ვერ ითანხმებენ. მეცმა ზედიზედ 2 მატჩი მოიგო და ბოლო პერიოდში აღმოვაჩინე, რომ აქვს ძალიან საინტერესო ტაქტიკა. გავუშვათ იმაზე ერთით ნაკლები გოლი, ვიდრე მიქაუტაძე გაიტანს. მაგრამ მე მგონი უფრო პირიქითაა ეგ ტაქტიკა რა. მიქაუტაძე უყურებს, აკვირდება, რამდენ გოლს გაუშვებს მეცი კონკრეტულ თამაშში და იმის მიხედვით წვეთს რამდენი გაიტანოს. მაგალითად, დააკვირდით ლანსთან. შეხედა მიქაუტაძემ, რომ გუნდმა გაუშვა ერთი გოლი, ამიტომ თვითონ გაიტანა 2. ლეავრთან არ გაუშვა მეცმა, ამიტომ ერთი გოლით შემოიფარგლა მიქაუტაძე. ანუ აკ ესე რამდენსაც გაუშვებს მეცი, იმის მიხედვით თამაშობს მიქაუტაძე. გულშემატკივრები ჟორჟს უკვე ეძახიან მეცის მბაპეს. და მეგობრებო, მინდა შეგახსენოთ, რომ მარტიდან მოყოლებული ჟორჟს მბაპეზე მეტი გოლი აქვს გატანილი და ვინმეს თუ შეგვადარებთ, ისეთ შეგვადარეთ, რომ აი ჩვენი კალიბრის რო იყოს რა. მიქაუტაძემ ინტერვიუში გაიხსენა აიაქსში გატარებული პერიოდი. ჟორჟი გულნატკენია, საერთოდ არ მეხმარებოდნენო გუნდში, ბინის პოვნაშიც კი არ დამეხმარნენო. 2 თვე სასტუმროში ვცხოვრობდი მარტო, კინაღამ გავგიჟდიო. ხედავთ მეგობრებო, რა მაგარი თაობა მოდის, როგორი პროფესიონალები არიან. ამსტერდამში სასტუმროში მარტო რა გამაჩერებს. ეს კიდე იჯდა სასტუმროში მარტო, მოწყენილი არაფერს აფუჭებდა. რა кай ხალხია, ხვდებით? ასეთი პროფესიონალები რო არიან ახალგაზრდები, მაგიტომაც გავედით ევროპაზე. აბა, 90-იანების ნაკრების ფეხბურთელები. წარმოგიდგენიათ ამსტერდამში სასტუმროში მოწყენილები? ამსტერდამში კი არა, ზოგადად ნებისმიერ სასტუმროში მოწყენილები, წარმოგიდგენიათ ეგენი? სასტუმროში და ამსტერდამში კი არა, ზოგადად მოწყენილები, წარმოგიდგენიათ? აქვე სტატისტიკის მოყვარულებს გეტყვით, რომ მეცის 6 თავდამსხმელიდან 5-მა ჯამში გაიტანა 5 გოლი და ჟორჟმა 10. ჟორჟი გახდა პირველი ქართველი, ვინც ლიგა 1-ში სეზონში 10 გოლი გაიტანა. ასევე წელს პირველად ხდება, რომ 2 სხვადასხვა ტოპ ლიგაში ყავს ქართველი 10 მინიმუმ 10 გოლით და მჯერა მოვა დრო 5-ვე ტოპ ლიგაში იქნებიან ქართველები ბომბარდირთა სიაში. დაიმახსოვრეთ, მოვა ეგ დრო. ხვალდაზე გარა, მაგრამ მოვა. ქვილითაიას გოლით უნახეთ მეგობრებო. დარწმუნებული ვარ ყველამ ნახეთ, მაგრამ მოდი ჩავრთოთ ერთხელაც. გრძელი პასი ქვილითაიაზე, ეს გოლი ყველას გაქვთ ნანახი, მაგრამ მინდა რომ სხვა რამეს დაუკვირდეთ. აი ეს პირველ მცველს მიაქციეთ ყურადღება, აი რომელსაც ატყუებს. პირველი, მეორე გოლი, ხო? აი დააკვირდით როგორ ჩხუბობს ეს მცველი, ვინც პირველი მოატყუა. აი კიდევ ერთხელ დააკვირდით. ანუ ისე მოატყუა, რომ ეწინა. გასაგებია, ფეხბურთია და შეიძლება თავდამსხმელმა მცველი მოატყუოს, მაგრამ ეს არ უნდა გეკადრებინაო ჩემთვის. აი ეგეთი ნაწყენი არის ტიპი რა, ანუ გონი ადამიანს იცნობ და ისეთ ფინს გაგიკეთებს, რომ მართლა რა დღეში ჩააგდო. ოქრიაშვილის გოლი ბელარუსთან, ხო, გავს რაღაცით ცოტა ამ გოლს.
მატჩი შემდეგ კვლით აი ამ განაცხადა, როცა გასახთელში შევედი, პირველი გოლს ვუყურეო, ანუ პირველი რაც გავაკეთე, გოლი ჩავრთეო, ანუ თვითონაც მოეწონა რა. თვითონაც კმაყოფილი დარჩა გოლით. მე 100% შემიძლია გითხრათ, რომ იმ ცველს არ უნახავს ეს გოლი და არც არასოდეს არ ჩართავს. და ზურიკოს გოლი? ზური აქ ისეთი ხალხი ხართ, ეხა ზურიკოს გოლიც ნანახი გეკნებათ, მაგრამ მე მინდა კიდევ ერთხელ ჩავრთო. კროკოჯისთან ინტერვიუში თქვა, რომ 10 გოლზე მინდა ავიდეო ამ სეზონში და მაშინ 4 თუ 5 გოლი ქონდა, არა 3 თუ 4 გოლი ქონდა გატანილი. მეთქი რა 10 გოლამდე აპირებს ეს ასვლას. თურმე ნახეთ. აქაც როგორც გულით აი ამ ცველს აჯობა ფიზიკურად, შემდეგ მე კარე დააწვინა და შეასრულა ქვია ამას, ეხა რა. ულამაზესი გოლი გაიტანა, მეექვსე გოლი ამ სეზონში. ზურიკო მასე თუ გააგრძელა, ბორდო ლიგაერთში ვერ ამოვა, მაგრამ თვითონ ზურიკო შეიძლება ამოვიდეს. სხვა გუნდით, უკეთესი გუნდით. თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტს, რომ მეცი საფრანგეთის ჩრდილოეთში მდებარეობს და ბორდო სამხრეთში, ჟორჟ შეუძლია თქვას, რომ ჩრდილოეთში მე ვარ და სამხრეთში ზურიკო. სკანდალში გაეხვა საბერძნეთის ეროვნული გუნდი. ბერძნული გამოცემა წერს, რომ დინამო არენაზე გამართული მატჩის შემდეგ საბერძნეთის ნაკრების ერთ-ერთმა ფეხბურთელმა დოპინგ ტესტი ჩააგდო. დოპინგი გაიკეთა რა. ამ დროისთვის ამ ფეხბურთელის ვინაობა უცნობია. მე საქართველოს ნაკრების სახელით მხოლოდ ის შემიძლია ვთქვა, რომ გადათამაშებას არ მოვითხოვთ. ჩვენ არანაირი პრეტენზია არ გაგვაჩნია. ერთი კი ვიფიქრე, რომ იქნებ გადავათამაშოთ და ძირითადშივე მოუგოთ ბარემ, მაგრამ ახლა ეგ ნერვიულობა თავიდან აღარ მინდა გამოვცადო, არ გვინდა. ჩემი აზრით ძალიან ტეხავს ფეხბურთელს დოპინგი რო აქვს მიღებული და არ ეტყობა. მე რო ფეხბურთელი ვიყო, დოპინგი მივიღო და ვერავინ შემატყოს თამაშზე, ძალიან მეწყინება. აი ვერსია გაქვთ, რომელ ბერზენ ფეხბურთელს ჰქონდა დოპინგი გაკეთებული, ხო არა? ანუ ვერც ხვდებით ხო, რომელი გამოირჩეოდა სხვებისგან და საწყენია. გადავიდეთ უცხოურ ფეხბურთზე. 1904 წელს ვაჟაბ შაველამ დაწერა ძალიან მნიშვნელოვანი ლექსი: გულო არ გასწყდე, რომელიც თავდება ასე: გულო გაკლდევდი, გამაგრდი, ნისლინუ გადაგეფარა, თუ აქ ამომდემ გავძელი, დღეს მტერი გაგვტეს, გაგვტეხს ვეღარა. მხნეობისკენ მოგვიწოდებდა ვაჟა 1904 წელს და იმ დღიდან მოყოლებული ელოდნენ ლევერკუზენის ფანები ჩემპიონობას. ბაიერი ჩემპიონი გახდა პირველად მას შემდეგ, რაც გედეერ და გეფეერ ქართულ ჯიგრულად რო ვთქვა, ეგრე არ ეძახიან ჩვენ და გედეერი გეფეერი, ხო ეგრე? რაც გაერთიანდა, მეცაც გეტყვით, ბაიერი ჩემპიონი გახდა პირველად მას შემდეგ, რაც მეორე მსოფლიო ომი დამთავრდა. მეტიც, ბაიერი ჩემპიონი გახდა პირველად პირველი მსოფლიო ომის შემდეგ. მოკლედ 1904 წელს ვაჟამ რომ მოგვიწოდა მხნეობისკენ, აი იმ დღიდან მოყოლებული ელოდება ლევერკუზენის ჩემპიონობას. ლევერკუზენიც 1904 წელს დაარსდა. გერმანიის ჩემპიონობაზე იმდენად არ ვარ შეჩვეული ბაიერის თქმას, რომ გონია რაღაც ასოს ვაკლებ. რაღაცა მავიწყდება. გილოცავთ ბაიერის გულშემატკივრებს, ერთს ვიცნობ პირადად, ვიცი რომ არსებობს, სადაც ერთი იქ ორიც იქნებით ლევერკუზენის გულშემატკივრები და ამიტომ მრავლობიჩი მოგილოცავთ მინიმუმ ერთს და ორსაც პრინციპში. თუ იცით ვინ არის კარლ ჰაიდლი და ბრუნო კანტი? აი ვინმე თუ იცით აქ ვინც ხართ? აი ესენი არიან ადამიანები, გერმანიის უხუცესი ადამიანები, 108 წლისაა ორივე. თუ რომელიმე ხართ ბაიერ ლევერკუზენის ფანი, გილოცავთ, თქვენ უნდა თქვათ, რომ ლევერკუზენის ჩემპიონობას მოესწარით და აწი თუ გინდა, არაფერი ვერთმა დიდხანს გაწოთ. მაგარ ეპოქაში ვცხოვრობთ, მეგობრებო. ლევერკუზენის ჩემპიონობას მოესწარით, ლესტერის ჩემპიონობას მოესწარით, საქართველოს ევროპაზე გასვლას მოესწარით, ნოტინგემის დაბრუნებას მოესწარით, ერთი რუსეთის დედის ტყუნას ვერ მოესწარით. და ყველაფერს გავაკეთებ, რომ მოვესწრო ჩემზე რაც არის დამოკიდებული, ყველაფერს გავაკეთებ. თან ვრძნობ, რომ არც ისე შორს არის რა, აი
რაღაცა სიო უბერავს იქედან, რომ აი ახლოვდება, რაღაცა ჟიმჟიმის სიო მოდის რა. ამ ჩემპიონობით ლევერკუზენი გაუთანაბრდა ვენის რაპიდს. ამ ერიდან ავსტრიულ რაპიდს და გერმანიის ლევერკუზენს ორივეს თითო გერმანიის ჩემპიონობა ექნებათ. დიახ, აქამდე ავსტრიის გუნდს მეტი გერმანიის ჩემპიონობა ჰქონდა ვიდრე ლევერკუზენს და გათანაბრდნენ. გონი ყველა მიცის, მაგრამ მაინც გავიხსენებ, რომ ჰიტლერის დროს რაპიდი გერმანიის ჩემპიონატში მონაწილეობდა და მოიგო კიდეც. ცოტა ტეხავს ხო ავსტრიის გუნდს, რომ შენზე მეტი ჩემპიონობა აქვს გერმანიის. ან ვენის რაპიდს რომ ორი ჩემპიონობა ჰქონდეს საქართველოსი. და ვიღაცას რომ ერთი აქვს. რომარიომ კარიერა განაახლა. ვინც ახალგაზრდა ხართ და რომარიოს თამაშს ვერ მოესწარით, გილოცავთ ამ ერიდან, შეგიძლიათ დატკბეთ რომარიოს თამაშით. იმედია ვან ბასტენიც განაახლებს კარიერას. მე არ მინახავს ვან ბასტენი და მაინტერესებს ეგეთი მაგარი იყო მართლა თუ ცოტა გაზუიადებულია. 58 წლის რომარიო რიო დე ჟანეიროს შტატის ჩემპიონატის მეორე ლიგის კლუბში ამერიკაში ითამაშებს, სადაც ის პრეზიდენტის პოსტს იკავებს. ვინც აქამდე ფიქრობდით, რომ საფეხბურთო სამყაროში აურელიო დე ლაურენტისი არის ყველაზე ცუდი პრეზიდენტი, არ არის ეგრე, მეგობრებო. დე ლაურენტის ჯერჯერობით არ უკადრია, რომ ნაპოლის შემადგენლობაში ეთამაშა. ესე ხო მაგარი იქნება, კვარა რო გამოყავს და თვითონ რო შედის. გამკეთებელია ისე. ცოტა ერთი წელიც რო გაამწარონ ესე, როგორც სამწარებენ, უეჭველი შევა. რომარიო 7 სეზონს თუ ითამაშებს კიდევ, გახდება პირველი ფეხბურთელი ისტორიაში, რომელიც ფეხბურთელის ხელფასს და პენსიას ერთდროულად აიღებს. ბრაზილიაში 65 წლიდან იწყება მამაკაცის საპენსიო ასაკი, თანაც რომარიოს კარგი პენსია ეკუთვნის, დეპუტატის პენსია. რომარიო დეპუტატიც იყო, ბრაზილიის პარლამენტის კონგრესის წევრიც იყო და წესით კაი პენსია მოუწევს. ჩვენთან ეგრეა, რომ დეპუტატებს კაი პენსია აქვთ და არა მგონია ბრაზილიელები ჩვენზე ძალიან განვითარებულები იყვნენ ახლა და არა არ გვინდაო თქვენ. რომარიო ახლაც არის პოლიტიკაში, საფეხბურთო კლუბის პრეზიდენტიც არის, მოთამაშეც არის და პოლიტიკური პარტიის წევრიც. ის ამჟამად წარმოადგენს პარტიდო ლიბერალს. ამ პარტიის წევრია პარტიდო ლიბერალ, ლიბერალური პარტია, ეგრე ქვია. სანამ რუსეთუმეები ლიბერალი რომარიოს ლანძღვას დაიწყებთ, ჯერ არიჩქაროთ. პარტიდო ლიბერალის ვიკიპედიაზე ვკითხულობთ. ლიბერალური პარტია არის, პარტიდო ლიბერალ არის კონსერვატიული პარტია ბრაზილიაში. კონსერვატორები არიან. უბრალოდ შეიკრიბნენ კონსერვატორები და რა დავირქვა თუ და მოდი ლიბერალური პარტია და ანუ იდეოლოგიურად კონსერვატორები არიან და ლიბერალები ქვიათ. მე მქონდა ადრე ეგეთი პარტიის იდეა, მემარცხენე ცენტრისტ მემარჯვენეები. რო აი ჩვენ ხო დაყოფილი ვართ საზოგადოება, ეხა გახლეჩელი და რო გაგვაერთიანოს ამ პარტიამ რა. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც რომარიო ფეხბურთში ბრუნდება. 2009 წელს დაბრუნდა, ერთი მატჩი ჩაატარა ამავე ამერიკაში და წავიდა. მაშინ თქვა, რომ მამაჩემიო იყო ამ კლუბის ფანი და მის პატივსაცემად უნდა ვითამაშო და ახლა იმიტომ ბრუნდება, რომ ოცნება მაქვს შვილთან ერთად ვითამაშო. რომარიოს შვილი, რომარინიო, თამაშობს ამ კლუბში. თქვენ ახლა ფიქრობთ ალბათ, რომ რადგან ამ კლუბში თამაშობს რომარინიო, ამიტომ მოინდომა მამამ ფეხბურთში დაბრუნება. არა, მამამისმა დაიმატა ამ გუნდში რომარინიო, როგორც პრეზიდენტმა აიყვანა კლუბში შვილი, მერე როგორც პრეზიდენტმა თავისი თავი დაირეგისტრირა ფეხბურთელად და ახლა შვილთან ერთად ითამაშებს. ასე აისრულებს ოცნებას. ოცნების ასრულების სხვა გზა ფიზიკურად არ იყო, მეგობრებო, იმიტომ რომ ეს შვილი არის ძალიან ცუდი ფეხბურთელი. შესაბამისად, ბუნებრივად ვერ მოხდებოდა, რომ რომარიო და რომარინიო ერთ გუნდში აღმოჩენილიყო რა. თან ეს შვილს კი ვეძახით, მაგრამ 30 წლისაა, ვეტერანი.
ვეტერანი ფეხბურთელი არის რა. ეხლა რა მამამისი თუ არ დაბრუნდება, შეიძლება ამან კარიერა დაამთავროს, ეს ვეტერანია უკვე რა. და თან ძალიან ცუდი ფორვარდია, ამპლუით ფორვარდია და 30 წლის ასაკში კარიერაში გატანილი აქვს 3 გოლი. 30 წლის თავდამსხმელს აქვს კარიერაში 3 გოლი. შესაბამისად, ბუნებრივად ვერასოდეს გადაიკვეთებოდნენ ესენი, ამიტომ მამამ დაატრანსფერა შვილი, დაიმატა, მე თვითონ გაფეხბურთელდა და ეხა ითამა. ეს არის მამაშვილობა ხალხო, ეს არის. კალათბურთზე გადავიდეთ. დასახელდა ამერიკის საკალათბურთო ნაკრების შემადგენლობა პარიზის ოლიმპიური თამაშებისთვის. მე შემადგენლობას წავიკითხავ, თქვენ ბავშვები მოარიდეთ ეკრანებს. 11 კაცი დასახელდა და ასეთია 11-ეული. ლებონ ჯეიმსი, ენტონი დევისი, კევინ დურანტი, სტეფ კარი, დევინ ბუკერი, ჯეისონ ტეიტუმი, ჯრუ ჰოლიდეი, ენტონი ედვარდსი, ბემ ადებაიო, ჯოელ ემბიდი, ტაირის ჰალიბერტონი. ეს არის 11-ეული. ვინმე ხوار დაგაკალდათ? ვინმე ხوار გინდათ რომ იყოს კიდე? ჯორდანი? მე-12 მოთამაშე არ უთქვამთ ჯერ და ივლისის შეკრების შემდეგ იტყვიან, მე თუ მკითხავთ სულ ერთია. შემიძლია მე ვიყო. ეგ მე-12 მოთამაშე და გარანტიას გაძლევთ, რომ ამერიკის ნაკრებს არაფერი დაუშავდება ამით. მაგრამ ჩემი აზრით ისეთი შემადგენლობა ამ ნაკრებსაც კრისტიან ლეიტნერი უნდა დაამატო რა. 92-ში რო სტუდენტი დაამატეს, აი ეს არა. გასაგებია რომ 54 წლისაა ეხა, მაგრამ რა როლიც 92-ში ქონდა იმ ჯორდანის ნაკრებში, დღესაც მშვენივრად შეასრულებს ამ ნაკრებში იგივე როლს. არ დაგიმალავთ და ოლიმპიადაზე ამერიკის თამაშზე მინდა წასვლა. იმიტომ რომ ბოლო შანსია ჩემთვის ალბათ ლებრონ ჯეიმსი ვნახო ლაივში თამაშისას. ხო და მეგობრებო, რამე კონტენტი გვაქვს მოსაფიქრებელი, რომ კროკოს უთხრა, რომ გასაქცევი ვარ პარიზში, ეგ ვიდეო თუ არ გადავიღე, ქართული YouTube-ი იღუპება. სხვა შორის ლებრონ ჯეიმსიც შვილს ელოდება, რომ NBA-ში ავიდეს და ერთად ითამაშონ რა. რაღაცა ეს შვილთან ერთად თამაში, რაღაცა ის არის რა. სად იყო ლებრონ ჯეიმსი და რომარიო მეგრელაძეები, რომ ერთად თამაშობდნენ ტორპედოში? ეხა მო ქუთაისი ყოველთვის წინ ვართ ყველაფერში. სტეფ კარი პირველად გამოდის ოლიმპიადაზე და 99%-ით უკანასკნელად. აი, კევინ დურანტი ოლიმპიური ოქროების ხამია. 3 ოქრო აქვს და მე-4-ზე მიდის ახლა. ალბათ უნდა რომ ვიქტორ სანეევს გაუსწროს რა. სხვა რა გითხრათ, მეგობრებო? რაგბიში იტალიას შევხვდებით მეთქი რომ გითხარით ექსკლუზივი და დადასტურეს ოფიციალურად ორივე მხარემ. უჯარი მოდის მაყურებლებმა, პირველებმა გაიგეთ ეგ ამბავი, რომ ნოემბერში დიდი ჯახი გქონდა იტალიასთან. კიდე გინდათ ექსკლუზივები? კაი ბატონო, რომელი ერთი ვთქვა? დაწერთ რო გითხრათ? საქართველოს ფიჯიც იქნება ზაფხულში. დიდი ალბათობით. ფიჯი კი არა და მოიცა. ჩემს აგენტს ჩავხედო. ერთი წუთით ბოდიში. ხო არ ჩანს ვინ არის? ვისატოვებინებს ამ საფრთხეს. არა, ბოდიში ტონგა, საქართველოს ტონგა იქნება ნოემბერში დიდი ალბათობით და კიდე იქნება ესეთი ამბავი. ჩვენი 18 წლამდელები ხო იყვნენ ახლა 6 ერის იმაზე, რა ქვია, ფესტივალს ძალმაგრად რო ითამაშეს. ძალიან დიდი ალბათობით შემდეგი 6 ერის ფესტივალი საქართველოსში იქნება. კიდე გინდათ ექსკლუზივები? ეს ახლა არ ვიცი რამდენად ის არის, რა ქვია, გადასარევი ამბავი, მაგრამ ფლეშკორზე რაგბის მეორე ლიგაც, ანუ პირველი ლიგაც დაემატება ძალიან მაღალი ალბათობით, რაც კარგია რა, ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია. დიდი 10 არის და ალბათ პირველი ლიგაც დაემატება. თუ გინდათ კიდევ ექსკლუზივები, გამოიწერეთ უჯარიმოდ და ლაიქეთ ვიდეო, ზარიზღილაკი გააქტიურეთ, თორე ევროპის ჩემპიონატი კარს მოგვადგა და 1000 საქმეა. 1000 საქმე. სამშაბათამდე, მეგობრებო, კარგად.